Aidan Wilson Tozeri. Ითხოვეთ თქვენი კუთვნილი მემკვიდრეობა. Იცით, რომ შეიძლება ქრისტიანი მორწმუნე ეფესელთა წიგნს ხელიდან არ უშვებდეს, ყოველდღე მას კითხულობდეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არ ჰქონდეს შეგნებული ის რეალობა, რომ იგი სულიერად მშიერი და დამჭლებებულია. Თუ ასეთ კაც მოძღვარი ან ევანგელისტი ურჩევდა, რომ შეეძლო უფრო წარმატებული ყოფილიყო თავის სულიერებაში, ვიდრე ახლა, ეს უკანასკნელი მისგან გაღიზიანებულ პასუხს მიიღებდა. Როგორ? ქრისტეს ხომ ვუყვარვარ, იესომ ხომ მაპატია და მიმიღო, იტყოდა იგი. Და განაღმერთი მამა არაა ჩემი და მე კი მისი მემკვიდრე? Მხოლოდ ის ფაქტი, რომ ანდერძის ტექსტი გვიჭირავს ხელში, არ კმარა. Ახლა საჭიროა ამ სიმდიდრის უშუალო ფლობელი გავხდეთ. Მოდით თვალსაჩინოებას მივმართოთ და დავუშვათ, რომ ვინმე მდიდარი გარდაიცვალა და დატოვა ანდერძი, რის მიხედვითაც მთელი მისი ავლადიდება და მილიონები გადაეცა მის ერთადერთ ვაჟს. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ბიჭი მიდის იურიდიულ პირთან, ითხოვს ანდერძის ტექსტს და სულ თან დაატარებს, სადაც არ უნდა წავიდეს. მაგრამ ყმაწვილი მხოლოდ ტექსტით კმაყოფილდება, თავად ანდერძი კი ძალაში არ შესულა. Შვილს ლეგიტიმურად არასოდეს უთხოვია მამის სიმდიდრე, რათა უშუალოდ დაუფლებოდა მას. ეს ყმაწვილი შესაძლოა დაფლეთილი ტანის ამოცით დადიოდეს, შიერი და დასუსტებული, მაგრამ მას რეალურად მემკვიდრეობიდან არ უსარგებლია. ფაქტობრივად, რომ ვიმსჯელოთ, შვილს მამის სიმდიდრიდან არაფერი მოუხმარია, სრულიად არაფერი. მას უბრალოდ ანდერძის ტექსტი უჭირავს ხელში.